Ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მასშტაბით იმ 100 სახლს შორის, რომელთაც სტიქიამ ნაწილობრივ და მთლიანად გადახადა სახურავები, იყვნენ სოფელ მეორე სვირში მცხოვრები გურგენიძეების და ნიკაჭაძეების ოჯახიც, რომელთაც შექმნილი პრობლემა რამდენიმე დღეში სრულად მოეხსნათ. მთლიანად იყო სახურავი, არც ხე იყო ზე და არც კრიშა. საერთოდ არ. Მთელი სოფელი უბანი ადგილობრივი ხელისუფლება გვერდში დაგვიდგა, მოგვიტანეს სახურავი თავისი ხეებით და რა ვიცი, ყველაზე მადლობელი ვარ და ყველას დიდ მადლობას ვუხდით. ძალიან დაგვიდგენ გვერდში. სტიქიამ დაგვაზარალა ძალიან, რომელიც მოვიდა ძალიან ძლიერად, გადახადა მთლიანად სახლის სახურავი და ჩვენმა ადგილობრივმა გამგეობამ, რომელმაც მართლაც ოპერატიულად იმოქმედა, დროულად დაგვეხმარა, დროულად გამოგვიყო ეს მასალები, რაც ესაჭიროებოდა. და რა ვიცი, უღრმესი მადლობა ასეთი დახმარებისთვის, ასეთი ოპერატიულობისთვის, ასეთი ყურადღებისთვის და შეეძლებიოს უფალმა ჩვენ მთავრობას, ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, გამგეობას, რომ მუდმივად ყოფილიყვნენ ხალხის სამსახურში, ეზრუნოთ ხალხზე და ვისურვებდი, რომ ყოველთვის, აი მართლაც ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, ჩვენი დახმარებით, აი ასე ოპერატიულობით, ვისურვებდი, რომ ყველა ადამიანისთვის შეძლებოდეს ასეთი სწრაფი რეაგირება ყველა პრობლემას. 7 თებერვლის სტიქია, განსაკუთრებით ზემო იმერეთში ძალიან დიდი ზარალი მოგვაყენა. ჩემ სოფელში პირადად 22 სახლის სახურავი დაზიანდა, განსაკუთრებით ორის, ნიკაჭაძისა და გურიენიძის სახლი გადახადა მთლიანად, რომელზედაც სოფელმაც და ჩვენმა ხელისუფლებამაც ოპერატიული გვერდში დგომით გავაკეთეთ, რომ უკვე 10-ში ასაც მიჩერები ხართ, ფაქტიურად უკვე დასრულებული ჰქონდა ყველანაირი სამუშაოები. ხეის მასალაც, სახურავიც და რაზედაც ოჯახების ყოფილია და თავისთავად ის ხალხი, რასაც უბანი ქვია და რასაც კუთხე ქვია. სტიქიის შედეგად დაზარალებულ ოჯახებს, რომელთა ძლიერი ქარი შედეგად საცხოვრებელი სახლის სახურავები დაუზიანდათ, მუნიციპალიტეტის მერიამ გადახურისთვის საჭირო მასალები გადასცა. მუნიციპალიტეტის მერი ვასილ გველესიანი ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან ერთად ადგილზე გაეცნო შესრულებულ სამუშაოებს და სტიქიის შედეგად დაზარალებულ ოჯახებს შეხვდა. სტიქიამ გადაუარა ფაქტიურად ჩვენ მუნიციპალიტეტს, საკმაოდ მრავალრიცხოვანი დაზიანებები ჰქონდა. იყო ისეთი სიტუაცია შექმნილი, რომ სახლები, სახურავები გადახადა და უბრალოდ დროში ვერ ითმენ და ვერ ხერხდებოდა, ვთქვათ, ძველი გადანახდელი მასალით დროებით შეგვეკეთებინა. მთლიანი სახურავი იყო გადმოგდებული, შევარჩიეთ ასეთი რამდენიმე ლოკაცია და ჩვენ სარეზერვო ფონდიდან ოპერატიულად გამოვყავით თანხა, სადღაც 171,270 ლარი გახლდათ და 29 ინდივიდუალურ სახლზე 4 ბინა, ანუ კორპუსზე და 2 საბავშვო ბაღი, ეს არის 9 წყაროს 19 და კლდეეთის 20 ბაღები. ოპერატიულად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ აი ეს მასალები შეგვეძინა, შემოგვეტანა და მოსახლეობამდე მიგვეწვდინა. ერთ-ერთი ეხლა აგერ სვირში ვიმყოფებით გურგენიძეების ოჯახში, სულ რამდენიმე წუთის წინ გახლდით ნიკაჭაძეების ოჯახში და დღეს ამავდროულად ვიყავი კვალიჩში და ნახე სამუშაოები, სადაც გოჩა გაბრიჭიძის ოჯახს აქტიურად მთლიანად მოხადა სახურავი და ახალი სახურავი დაეფარა. ანალოგიური იყო სხვათაშორის ნიკაჭაძის ოჯახშიდაც, ნახეთ თქვენ თვითონაც. Ну, ჩვენ შევეცადეთ, რომ რაც შეიძლება ოპერატიულად მოგვეტანა მასალები ადამიანებამდე და მინდა გითხრათ, რომ არიან რიგი მოსახლეები, ვთქვათ, სოციალურად დაუცველები, რომელთანაც ჩვენ მოგვიწევს და შევისყიდეთ, ანუ ხელობად შევისყიდეთ, ასე ვთქვათ, მაგრამ აი რამდენიმე სოფელში ძალიან ოპერატიულად იმოქმედა მოსახლეობამაც და მოვიტანეთ თუ არა მოსახლეობამ, აი გვერდში დაუდგა
მართლა სტიქიისგან გაჯიროებულ ადამიანს და გადაახურინეს სახლი და როგორც მეუბნებიან მოვიყვანეთ ჩვენ ხელოსანს ვაჩვენეთ და იდეალურად არის გაკეთებული ყველაფერი ნორმალურად არის. Მოგლეთ ეს სამუშაოები ბევრგან უკვე მივიდა როგორც ხედავთ დასრულებამდე გვაქვს ისეთები სადაც დროებით გადავამაგრეთ და ეხლა ამას დრო დაჭირდება რომ დაიფილტროს შემოწმდეს ინახოს და ამის შემდეგ იქნება გადაწყვეტილებები მიღებული გადაგზავნილი არის ყველაფერი ინფრასტრუქტურის სამინისტროში რაც შეეხება იმას რაც ვიზუალურად იყო რომ სახურავი აღარ ქონდა და მეზობლის საკარმიდამო ნაკვეთში იყო გადავარდნილი მთლიანად ჩვენ შევეცადეთ რომ აი ესეთ ოჯახებს დავდგომოდით გვერდით და დავხმარებოდით რომ სახურავი ქონოდათ. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში 6-7 თებერვალს დაფიქსირებული უხვინალექისა და ძლიერი ქარის შედეგად დაზარალებული ოჯახების დახმარება გრძელდება. სტიქიის ზონებში 6-დან 12 თებერვლამდე გეოლოგების ჯგუფმა 551 ოჯახი შეაფასეს. მდგრად ადგილზე გადაყვანა 300-მდე ოჯახი დაექვემდებარა. ინფორმაციას გარემოს ეროვნული სააგენტო ავრცელებს. ამავე ცნობით გეოლოგების სამი ჯგუფი საქართველოს ტერიტორიაზე განვითარებული სტიქიის ზონებში რჩება და მოვლენების შესწავლას აგრძელებს. გარემოს ეროვნული სააგენტოს გეოლოგების სამი ჯგუფი საქართველოს ტერიტორიაზე განვითარებული სტიქიის ზონებში რჩება და მოვლენების შესწავლას ადგილზე აგრძელებს. მათ შორის ორი ჯგუფი იმერეთში და ერთი ჯგუფი რაჭის ტერიტორიაზე იმყოფება. 6-დან 12 თებერვლამდე გეოლოგების ჯგუფებმა შეაფასეს 551 ოჯახი. გატარდა საპრევენციო ზომები და მდგრად ადგილზე გადაყვანას დაექვემდებარა 300-მდე ოჯახი. სააგენტოს სპეციალისტების მიერ შემდგომი დამცავი და სტიქიის საპრევენციო ღონისძიებების გასატარებლად გაიცა შესაბამისი რეკომენდაციები. აღსანიშნავია, რომ ბოლო დღეებში ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად მიმდინარე თოვლის დნობის პროცესს თან დაერთო უხვი ატმოსფერული ნალექების მოსვლა წვიმის სახით, რომელმაც თავის მხრივ გამოიწვია ბუნებრივად ისედაც დაძაბულ ტერიტორიებზე სხვადასხვა სტიქიური პროცესების ჩასახვა გააქტიურება, ნათქვამია ინფორმაციაში. ზესტაფონის რაიონულმა სასამართლომ 31 წლის ჩინეთის მოქალაქეს გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა. მართსაჯულების პირველმა ინსტანციამ გაიზიარა პროკურატურის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები და ადამიანით ვაჭრობის ტრეფიკინგის ფაქტზე ბრალდებული გონ გუანგლი დამნაშავედ ცნო. ბრალდებულმა უცხო ქვეყნის მოქალაქემ დაზარალებულები ზესტაფონში ჩხეიძის ქუჩაზე მის მიერ დაქირავებულ საცხოვრებელ სახლში მოათავსა. ჩამოართვა პასპორტები და დამოუკიდებლად გადაადგილების საშუალებას არაძლევდა. ბრალდებული მუქარით და ფსიქოლოგიური ზეწოლით დაზარალებულებს გარკვეული ანაზღაურების სანაცვლოდ უცხო ქვეყნის მოქალაქეებისთვის სექსუალური მომსახურების გაწევას აიძულებდა, ხოლო ექსპლუატაციის გზით გამომუშავებული თანხის დიდ ნაწილს თავად ისაკუთრებდა, ნათქვამია ინფორმაციაში. საგამოძიებო უწყების ცნობით დაკავებულს ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 143 პრიმა მუკლის მესამე ნაწილის ბ-ქვე პუნქტით ადამიანით ვაჭრობა, ტრეფიკინგი, ჩადენილი ორი ან მეტი პირის მიმართ წარედგინა. ზესტაფონის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით ბრალდებულს სასჯელის სახით 12 წლით თავისუფლების აღკვეთა განესაზღვრა. დაცვის მხარე საქმის გასაჩივრების მიზნით მეორე ინსტანციის სასამართლოსთვის მიმართვას გეგმავს. უცხო ქვეყნის მოქალაქეებმა სამი ტაილანდელი ქალბატონი იყო მათ დეტალურად მიუთითეს გამოძიებას ჩვენებებში და შემდეგ სასამართლოს წინაშე დაკითხვის დროს მათ მიმართ განხორციელებული დანაშაულებრივი ქმედების შესახებ ჩატარებული იქნა საცხოვრებელი სახლის ჩხრეკა უცხო ქვეყნის მოქალაქის ნაქირავი ბინაში, საიდანაც ამოღებული იქნა ამ ტაილანდის მოქალაქე ქალბატონების პასპორტები, ამოღებული იქნა სქესობრივი ურთიერთობისთვის განკუთვნილი სხვადასხვა საშუალებები, პრეზერვატივები, ქელები და ასე შემდეგ. დაიკითხნენ მოწმეები და მტკიცებულებათა ერთობლიობის გამოკვლევა მოხდა სასამართლოში რითი შეფასების შედეგადაც ბრალდებული ცნობილი იქნა დამნაშავედ მისთვის წარდგენილ ბრალდებში. ახლობლების, მეგობრებისა და ოჯახის წევრების წრეში გაზიარებული მოგონებები, რომელიც დაკავშირებულია ედისონ სალაძესთან. ადამიანთან, რომლის იმქვეყნიურად გარდასახვამ ყველას ერთნაირად დაწყვიტა გული და რომელთან შეხვედრასაც მისი მეგობრებისა და თაყვანისმცემლების თქმით ყველგან და ყოველთვის სიმშვიდე და განწყობა მოჰქონდა.
ღონისძიების ორგანიზატორი საქართველოს მწერალთა ხელოვანთა და საზოგადო მოღვაწეთა საერთაშორისო აკადემია გულანი იყო, რომლის წევრი პოეტი ედისონ სალაძეც გახლდათ. ხსოვნის საღამო წუთიერი დუმილით დაიწყო და ის მოგონებებისა და ედისონ სალაძის ლექსების კითხვით გაგრძელდა. ედისონი იყო ისეთი პიროვნება, რომელიც დააგდა ქალაქს, დააგდა ოჯახს და კიდევ ერთხელ ათელში იყოს ედისონის სული და ჩვენ მის მეგობრებს, ახლობლებს ყოველთვის გვემახსოვრება ედისონი. ათელი მის სახელს. დიდებული ადამიანი დავკარგეთ ბატონი ედისონის სახით. არ არსებობს ადამიანი, რომელიც ედისონზე თუნდაც მცირეოდენი რაიმე სიტყვის ცოც. დიდებული ადამიანი იყო, დიდებული პოეტი ის გახლდა, ჩვენი პოეტის, ჩვენი პოეტური ტომეულის ლექსის აკვანის აქტიური წევრი და მინდა წარმატება უსურო მის დატოვებულ შემოქმედებას და მის ოჯახს, კიდევ ოჯახის წევრებს დიდხანს სიცოცხლე უსურო. ედისონ სალაძის ბიოგრაფია არაერთი საინტერესო მიმართულებას მოიცავს. იყო სპორტსმენი სერიოზული წარმატებებით, მუშაობდა არაერთ საპასუხისმგებლო თანამდებობაზე. სიცოცხლის ბოლომდე ის ესტაფონის მერიის ქონების მართვის სამსახურის უფროსი იყო. არის რამდენიმე პოეტური კრებულის ავტორი, იყო მწერალთა კავშირის წევრი. ფაქტია, რომ ერთი კარგი ზესტაფონელი გამოაკლდა ზესტაფონის საზოგადოებას და ფიქრობ, რომ აი ესეთი ხსოვნის საღამოები ქმნის იმის შესაძლებლობას, რომ ადამიანების ხსოვნა არ მიეცეს დავიწყებას და პიროვნებები, რომლებსაც გარკვეული ნაბიჯები აქვთ გადადგმული ხელოვნებაში, დიდხანს შემორჩეს საზოგადოების ხსოვნას. ნანახითა და განცდილით განსაკუთრებული ემოციები დარჩა ედისონ სალაძის ოჯახს. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის მწერალთა ხელოვანთა და საზოგადო მოღვაწეთა საერთაშორისო აკადემია გულანს. ძალიან დიდი მადლობა დამსწრე საზოგადოებას. თითოეული მათგანი უძვირფასესი იყო მამასთვის, ვინც დღეს აქ იმყოფებოდა და მადლობა იმ გაზიარებული მოგონებებისთვის, იმ ლექსებისთვის, რომლებიც დღეს გაიხსენეს მამას შემოქმედებიდან. ვიცი, რომ ძალიან ბედნიერი იქნებოდა, თუ კი ნახავდა მისთვის შეკრებილ ამდენ ადამიანს, მის მოსაგონებლად, საპატივცემულოდ. და ამიტომ მინდა მამას სახელით მადლობა გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს. ეს ძალიან ძვირფასი იყო მისი ოჯახისთვის. დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველას. ის ონომაის თავიდან, ის მოიფიქრა ის გაკეთება. ვისაც გაუზიარა ეს აზრი და ყველა დასახლდა. აი ეს გულისხივილი, რომელიც გულისხივითაც ხალხი და აქ დაიზიარებს გამტკივილს. ეს სრევლიანი სახეს ქონდა, რომ ვისაც სახელი იტყოდნენ ედისონს, ყველა სრევლი ადგებოდა თვალზე. სიხარულის სრევლის შევსებული იყოს მათი სახეები და დიდი მადლობა აიონს. ედისონ სალაძის ხსოვნის საღამოს მასპინძელი ქალაქის ცენტრალური ბიბლიოთეკა იყო. ქვეყნის მასშტაბით დიალიზის 10 სერვის ცენტრი გაიხსნა. შედეგად საჭირო მომსახურებას ჭიათურის, წალენჯიხის, საგარეჯოს, დუშეთის, ახალქალაქის, ყვარლის, ტყიბულის, სენაკის, მარტვილისა და ხულოს მოსახლეობა მათთან ქალაქში საცხოვრებელ სახლებთან ახლოს მიიღებს. სამედიცინო დაწესებულებები დიალიზისთვის საჭირო აპარატურით სრულად აღიჭურვა. დიალიზის ახალი ცენტრები სამინისტროს ჩართულობით კერძო სექტორთან თანამშრომლობის შედეგად მოეწყო. აღსანიშნავია, რომ გეოგრაფიული ხელმისაწვდომობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ვინაიდან მანამდე ბენეფიციარებს პროცედურის ჩასატარებლად კვირაში რამდენჯერმე კილომეტრების დაშორებით სხვადასხვა ქალაქში უწევდათ გადაადგილება, რაც ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესებასთან, დროსთან და ხარჯებთან იყო დაკავშირებული. დღეს ქვეყნის 59 მუნიციპალურ ერთეულში დიალიზის ცენტრები ყოველდღიურად 2600 პაციენტს ემსახურება. წელს საქართველოს მასშტაბით დამატებით 10 დიალიზის სერვის ცენტრი გაიხსნა, სადაც საქართველოს მოქალაქეები შეძლებენ მიიღონ სერვისი. მნიშვნელოვანია აღნიშნული სერვისის ხელმისაწვდომობა, რადგანაც აქამდე ამ მუნიციპალიტეტის ცხოვრებლებს ყოველ კვირა უწევდათ სხვადასხვა ქალაქებში კილომეტრების გავლა იმისთვის, რომ ეს სერვისი მიეღო. უახლოეს მომავალში ვაპირებთ კიდევ უფრო გავაფართოვოთ აღნიშნული პროგრამა და იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც ყველაზე მეტად სჭირდებათ აღნიშნული სერვისი, აუცილებლად დამატებით დაემატება სერვის ცენტრები.